ისე საქართველოს დღეს 4 ნოემბერია უყურებთ კურიერს 9 საათზე. საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ყობახიძე ჩინეთში სახალხო რესპუბლიკის სახელმწიფო საბჭოს პრემიერის ლიციანის მიწვევით იმყოფება. მთავრობის მეთაური მონაწილეობას მიიღებს ჩინეთის იმპორტის საერთაშორისო გამოფენის გახსნის ცერემონიაში, რომელშიც საქართველოს წელს საპატიო სტუმრის სტატუსი დაიმსახურა. შანხაიში ვიზიტის ფარგლებში დაგეგმილია ირაკლი ყობახიძის შეხვედრა ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის სახელმწიფო საბჭოს პრემიერთან. ირაკლი ყობახიძე ჩინეთში დელეგაციასთან ერთად იმყოფება, რომლის შემადგენლობაშიც არიან საგარეო საქმეთა ეკონომიკის სოფლის მეურნეობის, ფინანსთა და ინფრასტრუქტურის მინისტრები, ასევე ეროვნული ბანკის პრეზიდენტი და მთავრობის ადმინისტრაციის უფროსი. საქართველოს პრემიერ-მინისტრი ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის პრემიერ-მინისტრი ლიციანის მიწვევით ჩინეთში იმყოფება. დღეს ის შეხვედრას გამართავს პრემიერ-მინისტრთან, იქნება ომხრივი შეხვედრა, ასევე მთავრობის წევრებს, სოფლის მეურნეობის და განმათავისუფლების მინისტრს, ეკონომიკის და განვითარების მინისტრს, კოლეგა მინისტრებთან ერთად იქნება საშუალება გააფორმონ მემორანდუმები ისეთ მნიშვნელოვან საკითხებზე, როგორიც არის ავიაცია, ტურიზმი, კულტურა, ხელოვნური ინტელექტი, გარემოს დაცვა და ეკოლოგია, სოფლის მეურნეობა. ასევე საქართველოს დელეგაცია საპატიო სტუმრის სტატუსით მონაწილეობს ჩინეთის იმპორტის საერთაშორისო გამოფენაში, რომელზეც 40-მდე ქართული კომპანიაა წარმოდგენილი. რასაკვირველია, ეს ვიზიტი არის უმნიშვნელოვანესი როგორც ომხრივი ურთიერთობისთვის, როგორც იცით ჩვენ ჩინეთთან გვაქვს სტრატეგიული პარტნიორობა გაფორმებული. სამი ოპოზიციური პარტიის აკრძალვის მოთხოვნით მმართველი პარტიის სარჩელი უკვე საკონსტიტუციო სასამართლოშია. საპარლამენტო უმრავლესობის შეფასებით ნაციონალური მოძრაობა სისტემური დანაშაულის ჩადენაში სტრასბურგის სასამართლომაც დაადანაშაულა. ანტიკონსტიტუციური ქმედებები, ქვეყნის დამოუკიდებლობის ხელყოფა და ტერიტორიული მთლიანობის დარღვევა. ეს იმ დანაშაულთა მცირე ჩამონათვალია, რაშიც ბრალს ხდებენ გაუქმების ზღვარს მისულ ოპოზიციურ პარტიებს. სარჩელის განსახილველად საკონსტიტუციო სასამართლოს 9 თვიანი ვადა აქვს. ამათ განცხადებებს კონკრეტული ქმედება მოყვა და ფაქტიურად ბოლოს 4 ოქტომბერს დავინახეთ, რომ მთელი ეს მართვის სადავეები ნაცმოძრაობის ხელშია. სისხლიანი და ცრემლიანი საქართველო დაუტოვეს ქართულ ოცნებას უშველებელი პრობლემებით. და სისტემური დანაშაულის აღნიშვნა ვერდიქტი მივიღეთ სტრასბურგის სასამართლოდან. ძალიან სამწუხარო ფაქტია. რა წარმოდგენა უნდა ქონდეს ჩვენზე მსოფლიოს, რა ხდებოდა საქართველოში, რა ხდება დღეს საქართველოში. მაგრამ ფაქტია, რომ საკონსტიტუციო სასამართლოში შეტანილი სარჩელი პირდაპირ პასუხობს კანონს პოლიტიკური გაერთიანებების შესახებ. პოლიტიკური პარტიები, რომლებიც წლების განმავლობაში ცდილობენ რომ კონსტიტუციური ჩარჩოებიდან გაიტანონ პოლიტიკური პროცესი, რა თქმა უნდა, ჩვენ შევესწრებით, რომ ამ პოლიტიკურ პარტიებს აღარ მივცეთ მსგავსი ტიპის საქმიანობის საშუალება. სწორედ ამას გულისხმობს თავდაცვისუნარიანი დემოკრატიის კონცეფცია, რომ არ შეიძლება ერთი ხელით ყოველი არჩევნების შემდეგ წვავდე პარლამენტს და ამავდროულად გქონდეს უფლება, რომ იყო კონსტიტუციური პროცესის ნაწილი. პოლონეთში დააკავეს საქართველოს მოქალაქე, რომელმაც პენსიონერს მოტყუებით თანხა გამოსცალა. ახალგაზრდა მამაკაცი მსხვერპლ პენსიონერს ტელეფონით დაუკავშირდა და უთხრა, რომ მის ანგარიშზე არსებული თანხა საფრთხეში იყო და თანხის უსაფრთხო ანგარიშზე გადატანა შესთავაზა. ამ სქემით მან 18,000 ზლოტი, დაახლოებით 4,000 ევრო მიითვისა. სამართალდამცველები ეჭვობენ, რომ სქემაში შესაძლოა სხვა პირებიც ფიგურირებდნენ. მომხდარზე გრძელდება გამოძიება. უკრაინაში ომი გრძელდება. რუსეთის ძალების სამიზნე გახდა დნიპროპეტროვსკი, დონეცკის, ხარკოვის, ზაპოროჟიეს, ნიკოლაევის და სუმის ოლქები არის მსხვერპლი. ვრცელდება ინფორმაცია დაშავებულების შესახებაც. ცეცხლი არ წყდება ფრონტის ხაზზეც. უკრაინის გენშტაბის ცნობით, ბოლო 24 საათის განმავლობაში მხარეებს შორის სულ 151 შეტაკება განხორციელდა. ყველაზე ცხელ მიმართულებად კი პოკროვსკის სახელდება. დაისევს საქართველოს რუსთავის მერია რუსთაველის ქუჩის რესტავრაციის მეოთხე ეტაპისთვის ემზადება პროექტი. მოსახლეობას ნინო ლაცაბიძემ ქალაქის საკრებულოს დეპუტატებთან ერთად გააცნო. ის 4 საცხოვრებელი კორპუსის გამაგრებას, სახურავის და ფასადის სრულ რეაბილიტაციას, დეკორატიული აივნების, გარე განათებისა და ახალი კარფანჯრის მოწყობას ითვალისწინებს. პროექტის ღირებულება 3 მილიონ ლარზე მეტია და ის სახელმწიფო ბიუჯეტიდან ფინანსდება.
ვაგრძელებთ ძველი რუსთავის განვითარებას, რუსთაველის ქუჩის სარეაბილიტაციო სამუშაოების მეოთხე ეტაპზე გადავდივართ. ამ ქუჩას შეუნარჩუნეთ ავთენტური იერსახე, დღეს შევხვდით მოსახლეობას და ვისაუბრეთ იმ სამუშაოებზე, რომელიც მათთვის ყველაზე მნიშვნელოვანია და ეხება კორპუსების გამაგრებას. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გრძელდება რუსთაველის ქუჩის რეაბილიტაცია. დღეს ქალაქის მერთან ერთად შევხვდით მოსახლეობას, გავაცანეთ პროექტის გეგმა, დეტალები. მნიშვნელოვანია ასევე, რომ გამაგრებასთან ერთად მოხდება და შეუნარჩუნდება აღნიშნულ შენობებს ავთენტური იერსახე. გიხარია, რომ ეს რეაბილიტაცია და რესტავრაცია მოხდება სრულად ჩვენი შენობისაც და მიმდებარე კორპუსების შენობებისაც. და რა თქმა უნდა, ყველანაირად ხარს დავუჭერთ მერიას ამ საქმეში. კომკომის მედია სკოლაში ჟურნალისტიკით დაინტერესებული პირებისთვის ეკონომიკური საკითხების გაშუქების შესახებ სემინარი ჩატარდა. პროექტის მონაწილეები გაიცნენ, თუ რა განსაზღვრავს საქართველოს ეკონომიკის ძირითად მაჩვენებლებს, როგორ განიმარტება ფისკალური და მონეტარული პოლიტიკა, როგორ გამოიყენება ეკონომიკური ტერმინები და როგორ უნდა გააშუქონ ეკონომიკური საკითხები მაყურებლისთვის გასაგებ ენაზე. სემინარზე გავერკვია ეკონომიკურ ტერმინებში, რაც როგორც მომავალ ჟურნალისტს ძალიან დამეხმარება სამომავლოდ რესპონდენტებთან ურთიერთობაში. ვეხებით საქართველოს ეკონომიკას, მის ტრანსფორმაციას სხვადასხვა ათწლეულებში, სხვადასხვა მიღწევებს თუ ჩავარდნებს, სხვადასხვა პროფილის ჟურნალისტები იღებენ იმ ცოდნას, რომელიც მათ შეიძლება გამოადგეთ როგორც ეკონომიკური პროფილის სიუჟეტების მომზადებაში, ასევე თვითონ მათთვისაც შეიძლება საინტერესო იყოს. სამელიორაციო ინფრასტრუქტურის გაუმჯობესების მიზნით მიმდინარე და დაგეგმილ პროექტებზე ისაუბრა საქართველოს მელიორაციის გენერალურმა დირექტორმა სამეგრელო ზემო სვანეთის ადგილობრივ ხელისუფლებასთან შეხვედრისას. განიხილეს რეგიონში სადრენაჟე სისტემების არსებული მდგომარეობა და სხვა გამოწვევები. საქართველოს მელიორაციის გენერალური დირექტორის განმარტებით მნიშვნელოვანია თითოეულ რეგიონში შეიქმნას ისეთი პირობები, რომელიც მორგებული იქნება ადგილობრივი მოსახლეობის საჭიროებებზე. შევხვდით საქართველოს მელიორაციის ახალ ხელმძღვანელობას, რომელთანაც ერთად გავიარეთ მუნიციპალიტეტებში არსებული პრობლემები, რომელიც დაკავშირებულია მელიორაციასთან, დაისახა გეგმები, რომლების შესრულების შემთხვევაში ის პრობლემები, რომლებიც არსებობს მუნიციპალიტეტების წინაშე, სრულიად იქნება აღმოფხვილი. საქართველოს მელიორაციის ახალ დირექტორთან ერთად მუნიციპალიტეტების მერებს შევხვდით. ადგილზე სამუშაო პროცესში გავიარეთ არსებული საჭიროებები. ჩვენს მუნიციპალიტეტებში ძალიან მნიშვნელოვანია ამ სამსახურის გამართულად მუშაობა. ამიტომაც კიდევ უფრო მეტი კოორდინაციით მოხდება ადგილზე არსებული საკითხების დროულად მოგვარება. განვიხილეთ გამოწვევები ამ რეგიონის, განვიხილეთ ის პრობლემები, რაც უკავშირდება მელიორაციას და განსაკუთრებით რაც უკავშირდება დრენაჟის სისტემების კარგად გამართულობას, სწორად გამართულობას და სწორად მუშაობას. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ უახლოეს მომავალში მუნიციპალიტეტების მერებისგან მივიღებთ წერილობით დასაბუთებულ პოზიციებს თუ რა სამუშაოების განხორციელებას სურთ და ამას ავსახავთ ჩვენს მომავალ გეგმებში და მომავალი წლისათვის გვექნება უკვე განახლებული სისტემები. რომში ისტორიული კოშკის ნანგრევებიდან გამოყვანილი მუშა საავადმყოფოში გარდაიცვალა. ექიმები რუმინელი მამაკაცის გადარჩენას 1 საათის განმავლობაში ცდილობდნენ. შეგახსენებთ, გუშინ კოლიზეუმის მიმდებარედ მე-13 საუკუნის კოშკის ნაწილი ჩამოიშალა. ნანგრევის დროს შენობის შიდა ნაწილში 4 თანამშრომელი იმყოფებოდა. მათ გადასარჩენად 29 მეტრის სიმაღლეზე მასშტაბური რამდენიმე საათიანი ოპერაცია ჩატარდა. არეულობა გრძელდება მექსიკაში, მიჩუაკანის შტატის დედაქალაქ მორელიაში. დემონსტრაცია სამართალდამცველებსა და მომიტინგეებს შორის შეტაკებებში გადაიზარდა. ძალოვანებმა პროტესტის დასაშლელად ქალაქის ცენტრალურ მოედანზე ცრომსადენი აირი გაუშვეს, არიან დაკავებულებიც. დაწყებული არეულობის მიზეზი ამავე შტატის ერთ-ერთი ქალაქის ურაპანის მერის მკვლელობა გახდა, რომელიც ადგილობრივი მედიის ინფორმაციით ნარკოკარტელებს ებრძოდა და ფედერალურ ხელისუფლებას მაფიისადმი ლოიალობაში ადანაშაულებდა. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. სხვა სიახლეებს შეგიძლიათ გაიცნოთ ჩვენს ვებგვერდზე. მე განახლებული ინფორმაციით დაგიბრუნდებით 10 საათზე.